ფაქტიურად მოიყვება ყოფილი არის თავების არასრულ კონტექსტთან ეკოლოგიურ პროცესს დასრულებას ჩვენ კომუნიკაციის კომისია პროპორციულად და შესაბამისად ეს ამ ...2015 წლის 1 ივლისიდან საქართველოში ანალოგური მიწისზედა საეთერო სატელევიზიო მაუწყებლობამ ეტაპობრივად შეიცვლება ციფრული მიწისზედა საეთერო სატელევიზიო მაუწყებლობით. უკვე 1 ივლისიდან 10 საათიდან თბილისში, საგარეჯოში, კოჯორში, მარნეულში და რუსთავში ქართული ტელეპროგრამების ღია ეთერით მიღება შესაძლებელი იქნება მხოლოდ ციფრულ ფორმატში. ახალი ფორმატის მაუწყებლობაზე გადასვლა სახელმწიფო მნიშვნელობის ფართომასშტაბიან რეფორმას წარმოადგენს, რომელიც ეხება ჩვენს მოსახლეობას და შესაბამის მაუწყებლებს. საქართველოს მთავრობის ინიციატივით და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადის განვითარების სამინისტროს ავტორობით 2015 წლის 17 ივნისიდან განხორციელდა ცვლილება მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში, რომლის თანახმადაც სატელევიზიო მაუწყებლებისთვის უქმდება ლიცენზირების რეჟიმი და ტელეკომპანიები საქმიანობას განახორციელებენ მარტივი ავტორიზაციის გზით. შეგახსენებთ, რომ დღემდე კანონი ანალოგური მაუწყებლობის სპეციფიკაციაზე იყო მორგებული, კერძოდ კი მაუწყებლობა დაკავშირებული იყო ამოწურვადი რესურსის გამოყენებასთან და შესაბამისად მაუწყებლობის ლიცენზია საკმაოდ რთული პროცედურების გავლის შემდეგ გაიცემოდა. ვინაიდან ციფრული მაუწყებლობის დროს ამოწურვადი რესურსის მფლობელი და მაუწყებელი სხვადასხვა ორგანიზაციას წარმოადგენს, ტელეკომპანია საქმიანობის დასაწყებად აღარ დასჭირდება ლიცენზირების გართულებული პროცედურების გავლა, არამედ აღნიშნული შესაძლებელი იქნება საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში მარტივი ავტორიზაციის გავლის შემდეგ. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ სწორედ აღნიშნული რეფორმის ფარგლებში საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო უზრუნველყოფს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლამდე საეთერო სატელევიზიო მაუწყებლების ლიცენზიის მფლობელების მიერ წინასწარ გადახდილი სალიცენზიო მოსაკრებლის უკან დაბრუნებას ლიცენზიის ვადის დარჩენილი დროის პროპორციულად. საერთო ჯამში კი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო 30 მაუწყებელს უკან დაუბრუნებს 1,63,000 ლარს, რომელიც გამოიყო უკვე საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან. ეს ტელევიზიები არის გურია, კავკასია, თანამგზავრი, იბერია TV, ტელეიმედი, რუსთავი 2, მეცხრე ტალღა, 25 ტელეარქი, იმერვიზია, დია, იმპერია და სხვა. მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ საქართველოს მთავრობის მიერ მოწონებული რეკომენდაციების თანახმად 21 ადგილობრივ რეგიონალურ მაუწყებელს მათი სამაუწყებლო ლიცენზიებით გათვალისწინებული გავრცელების არეალის შესაბამისად ადგილობრივი ციფრული მიწისზედა საეთერო მაუწყებლობა მაუწყებლობის უზრუნველსაყოფად რადიოსიხშირული სპექტრით უსასყიდლო სარქებლობის უფლება მიანიჭა, რომლის შესაბამისად აღნიშნული ადგილობრივი მაუწყებლები აგებენ ადგილობრივი ციფრული მიწისზედა საეთერო მაუწყებლობის ქსელს. ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს მთავრობის მიერ ზემოაღნიშნული მიღებული გადაწყვეტილებები ტელეკომპანიებისთვის იქნება მნიშვნელოვანი შეღავათი, ხოლო მომხმარებლები უზრუნველყოფილნი იქნებიან მრავალფეროვანი და მაღალხარისხიანი პროგრამებით. ჩვენი ქვეყნის ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა ხელშეუწყობს მედია ბაზარზე კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას, დარგში ინვესტიციების მოზიდვას და საზოგადოების შემდგომ პოლიტიკურ, სოციალურ და კულტურულ განვითარებას. როგორც იცით, საქართველოში მოქმედი ლიცენზირებული მაუწყებლების დიდ ნაწილს 2011-12 წლებში მოუწიათ ხელახლა გადაეგრძელებინათ ლიცენზიები და მაშინდელი ხელისუფლების გადაწყვეტილებით სამწუხაროდ მათ წინსწრებით გადაახდევინეს მთლიანად ლიცენზიის ღირებულება მთელი 10 წლით. ჩვენი ორგანიზაციის რეკომენდაცია და ასევე კოალიციის მედის ადვოკატირებისთვის რეკომენდაცია იყო, რომ ეს თანხები უკან დაბრუნებულიყო, რაც თავის მხრივ დაეხმარებოდა ყველა ტელევიზიას მოეხდინა ციფრული რეფორმის განხორციელება. ძალიან კარგია, რომ ეს რეკომენდაცია იქნა საბოლოოდ გათვალისწინებული და დღეს კონკრეტული გადაწყვეტილება სახეზე, რომელიც უკვე გაგაცნოთ ეკონომიკის სამინისტრომ, 30 ტელევიზიას, მათ შორის კი არის 21 რეგიონული არხი, უკან უბრუნდება წინსწრებით გადახდილი ღირებულება, რაც თავის მხრივ გამოყენებული იქნება სწორედ ამ რეფორმის განსახორციელებლად. ჩვენ
ჩვენი ტელევიზიები ასწრებენ რეფორმისთვის მომზადებას თავისი ხარჯებით და თავისი საკუთარი ძალებით. თქვენიც რომ 1 ივლისიდან მოხდება კონკრეტული ზონის გამორთვა, ეს არის თბილისი და მიმდებარე რაიონები. ამ რაიონში მოქცეულია იგივე ჩვენი ტელევიზიები, მარნეული და რუსთავის ტელევიზია. ორივე გან ჩვენ მზადი გვაქვს ციფრული პლატფორმა იმისთვის, რომ ადგილობრივ მოსახლეობას კვლავ მიეწოდებოდეს ადგილობრივი არხი და ჩვენს ნამდვილად გვაქვს იმედი, რომ დროთა განმავლობაში, წლის განმავლობაში ეს პლატფორმები სულად დაიტვირთება ტელევიზიებით და მომხმარებელს ექნება საშუალება მიიღოს მაღალი ხარისხით ტელეკომპანია უკვე არა ერთი და ორი ადგილზე, არამედ რამდენიმე ათეული ერთად. და ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რომელსაც ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალყურს. 25 არხს რაც შეეხება, მე თან მაქვს 25 არხის წერილი, მე რამდენიმე წერილი მაქვს მოტანილი რეგიონულ ტელევიზიებისგან, სადაც კონკრეტულად არის მითითებული რაოდენობის თანხები ეკუთვნით მათ უკან და ითხოვან უკან დაბრუნებას. ეს წერილები დღეს ჩაბარდება ეკონომიკის სამინისტროს და როგორც ვიცი, სწრაფი გადაწყვეტილებით იქნება უკან დაბრუნებული ეს თანხები. 25 არხიც ასევე თავისი ძალებით, როგორც სხვა რეგიონული ტელევიზიები, ახდენს ციფრული მაუწყებლობისთვის მზადებას. ბათუმი ცოტა მოგვიანებით გამოირთვება ივლისის ბოლოსკენ, კონკრეტული თარიღი იქნება ცნობილი მოსახლეობისთვის, სხვადასხვა რომელი რიცხვია ზუსტად. 6 აგვისტოს გამოირთვება ბათუმის ზონა და 6 აგვისტოსთვის, როგორც ამ ტელევიზიის საშუალებით, ისე სხვა საინფორმაციო საშუალებით იქნება მიწოდებული ინფორმაცია მოსახლეობისთვის და რა თქმა უნდა, ყველანაირად ვეცდებით, რომ იგივე 25 არხის სიგნალი მიეწოდებოდეს ისევე, როგორც მიეწოდება დღეს აუდიტორიას. მოგეხსენება, ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა ხორციელდება საქართველოში. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ამ პროცესს ტექნიკური თვალსაზრისით უწევდა ზედამხედველობას, გასცა რადიო სიხშირული სპექტრი და გაანაწილა შესაბამის ტელეკომპანიებზე. მნიშვნელოვანი რეფორმა არის იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იქნება მედია პლურალიზმი. დღეს გაცემული სიხშირული რესურსით ქვეყანას აქვს შესაძლებლობა, რომ ეროვნულ დონეზე გავრცელდეს სტანდარტული გარჩევადობით 30 სამაუწყებლო არხი. ასევე არის დარჩენილი ორი ლიცენზია, რომელიც ასევე 30 ეროვნული არხის გავრცელების შესაძლებლობას ქმნის და სურვილის შემთხვევაში კომისიამ სად არის გამოაცხადოს ახალი კონკურსი და გასცეს სხვა მსურველზე ეს ლიცენზია. ამიტომ მედია პლურალიზმის უზრუნველყოფად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა გატარდა საქართველოში და 1 ივლისს თბილისის სამაუწყებლო ზონით იწყება ეს რეფორმა და სრულად დასრულდება 25 აგვისტოს. წინასწარ თითოეული რეგიონის მიხედვით იქნება დამატებითი ინფორმირება მოსახლეობის. დიდი მადლობა. მოგეხსენება, სახელმწიფომ გამოყო თანხები საზოგადოებრივი მაუწყებლის სამი არხის ციფრულ ფორმატში გასავრცელებლად მულტიპლექს პლატფორმის ასაგებად. ეს ქსელი სრულად არის დასრულებული. პარალელური მაუწყებლობა 17 მარტის შემდეგ მიმდინარეობს და ის მთელი საქართველოს მასშტაბით არის ხელმისაწვდომი. საზოგადოებრივი მაუწყებლის სამივე არხი, 1 არხი, 2 არხი და აჭარის ტელევიზია ვრცელდება მთელი საქართველოს მასშტაბით. უბრალოდ ანალოგური მაუწყებლობის გამორთვის გრაფიკი შეიმუშავა მთავრობამ დადგენილებით და სრულად საქართველოს ციფრულ მაუწყებლობაზე ამ გრაფიკის შესაბამისად გადავა.